საკაია ბიჭო, რომ ამ პარკში რო ამევედით, ახლა გავშალე პატარა მუხლები მაგის ზედა ვატირე, კაი ჰაერია. ქუთაისის ზევიდან გადახედავ, ლამაზია ყველაფერი და ამას რა ჯობია, ვერ გამოგიყვანე იმ სახლიდან, შენ მიიღებ დივიფორმა უკვე. კაცი, მე რა გინდა ბიჭო, ხო წამევედი აგერ, მართლა კაია, სიმონ, ხო იცი შენ? მაგარია ბიჭო, მაქი არა, რას ვფიქრობდი მე თუ იცი? ეფეხით სიარულია ის ახლა ხო, მაგრამ ველოსიპედები ხო არ ვიყიდო ჩვენ და ვიაროთ ველოსიპედები. ბიჭო, ჯერ მაგის წონაზე უნდა ჩამევიდეთ ველოსიპედმა რო გაგვიჯლოს ჩვენ. მიგე? და მერე დავიწყოთ მას ველოსიპედის ყიდვა. მოდი აგერ, მოდი ჩამოვჯდეთ აგერ, არა დავიღალე ახლა მომივარდა გული გა არა, გაიწრეები და ვარტყით ისი ახ შენ. დავარტყით, მაგრამ ახლა ბევრი კი არ შეიძლება, კი არ უნდა მიახტი ამას და კი არ უნდა ირბინო ბევრი კაცო. ბიჭო, აი ისე ძალიან გემექცა წონა მაგის დედა ვატირე, გემექცა ძალიან წონა. ეს ახლა იმან მასწავლა იქ ერთ ჩვენიანია, იგი რა ქვია, ცელოფნები უნდა შემეიხურო ტყეზე. ხო. და დავდივარ ასე შემოხვეული, მაგრამ ჯერ ვერ მევიკელი ვერაფერი. ხო, შენ ბიჭო ბადექონში გახვეული გულღვიზლი იჭამე. მერე შემეიხვიე მაცელოფნები და მაგი გიშველი ზუსტად. აი, შენ თრიას. მე ჩემი იმედა, არა იმედა და ვარ იმედა, ძალიან დიდი იმედი მაქვს ამის. ჯედი ისე მარიგებ ჭკუას ჩემთან ერთად არ ბუყნი შენ თუ არ ჭამდასვამ ერთი. რას ბუყნი ბიჭო, მე რა ჯიდივი მჭამელი კაცი ვარ. გაჩენი აბა მტრედები გედევებიან საკენკზე ხო? ერთი გოჭი ეგ ერთ ჭამაზე გაჩენი კრეტინო რაცხაზე. ავარე თა. შეხედე ბიჭო, ბავშვები შედადიან. აი, წამოგვეყვანა ჩვენს ბავშვები ბიჭო ამ სუფთა ჰაერზე, აქ პარკში ამევედით მაგის ზედა. ბიჭო, გეგე ვიფიქრე, მაგ ერთი გაფიქრება მე რო იცი შენ, მაგრამ მე თქვი ვერ გავქაჩავთ იქამდე ასვლას გზიდან მოbrunდები თქვა და ამევედით აგერ მაგიდან თუ არა შევაფ. ამან შეხედე, ეგ რა მოტივირებულია ამ ვარჯიშში. რატო გახდი ახლა ასეთი აბება ბიკილა? აბება ბიკილა. შენ მომისმინე ისი მოტივირებული ვიყავი სანამ დავდიოდით ეგ წეზე, მაგრამ აქანე რო ჩამომაჯინი ახლა სადამაჯინი აქანე როგორ მგელი რო გეტაკება აი მოშიებული, მაგრამ რო გამოვარდა აქედან ეგ ქაბაბის და წვადის სუნი ისე მეტაკა ნესტუები გამომიღო ნესტუები აღარ შემიძლია რა. აუ ბიჭო ისე მართლა რა კაი საჭმელები აქვთ ბიჭო ამას. ა? ბიჭო ა? ა? ისე კი ა? გაჩერდი ახლა. ა? გაჩერდა. ა თქვა გაჩერდი ახლა. გეტყვი აგერ. მოდი შევიდეთ ახლა ოღონდ წევიხემსოთ ის ლაითად. ხო. და არავითარი დალევა ოღონდ. რა დალევა ბიჭო შენ ხო არ გაგიჟდი რა დალევა ნუ დალევა. დალევა არ ახსენო თქვა კეტრით წამოგიგდებ თქვა. არ და რა დალევა ბიჭო გიჟი ხო არა ხო არ არსებობს. კაი მაშინ შევ ვარჯიში ხვალიდან? უეჭველი გამორიცხულია მაგაზე დავიფიცები. შიო დამთავრდა მაშინ შევიდეთ არ დავლიოთ პატარა წევიხემსოთ თორე მოვხდი ბიჭო მართლა ამ ბროკოლის და სატაცური ჭამით აღარ შემიძლია მგონებლის მომისმინე ოღონდ შენ გენაცვალე რო გამოვალ ეს წევიხემსო და მერე ვერ გამევიარო ცოტა ფეხი თუ არა მომკლავს სოლი ნაჭამი რომ მევიდე სახლში. რა გეჩხუბება ბიჭო? ბიჭო გეჩხუბება კი არა ბიჭო ხო იცი ქალების ამბავი ახლა შენ ის რა ქვია ქალის სუნამოსურნელი თუ აგდის სახლში რომ მიხვალ მაშინ ეჭვიანობს და არის ომი და მე შაშუშული სუნი თუ აგდი საჩაყოყმილის არის ომი სახლში ბიჭო. თამანები აი შენ დაალაგებ მაგას. წამოდი შევიდეთ ახლა წამოდი. ოღონდ იცადი არ დამეწვა რა დალევა ბიჭო? წამოდი. და ვინ დალევა, ვინ რა დალევა? წამოდი, წევიდეთ. არა, იგი წამოდი, რაღაც და იცი რა გითხრა? ზეთიანის და ეგის არ უთხრა. ხო, ისე. ხო, სხვა. ისე. მოხარშულები. მოხარშულები გაუბეროთ. კი ბატონო. კი. შეგენაცვალო შევიდეთ რა, მაგრამ. Thank. სამომიყვანე, სადაა? რა არის ეს ბიჭო? სად მომიყვანე ბიჭო, აქანა. აქ რატო? რა მინდა ბიჭო, ეს მაგის მაგრიში გასწრებოდი ბიჭო, მართლა საჭმელი ჩამომტყვე. ჩამომიყვანე. შენ დალიე მაგას განსხვავებული და მაგარ მომაქცია. ჩამომიყვანე მიშველე დედა. დაჩქარე ბიჭო, დაჩქარე! ჩამომიყვანე და არ მინდა. ვაიმე! ქარია, თან ქარია! გამიჩერე და აღარ მინდა.